8 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის არჩევნები გაიმართება. პარლამენტის არჩევნებთან ერთად რამდენიმე მუნიციპალიტეტში შუალედური და რიგგარეში არჩევნებიც ჩატარდება. საკრებულოების შუალედური არჩევნები 8 ოქტომბერს თბილისის, წალკის, ჭიათურის, აბაშისა და ქალაქ ზუგდიდის რამდენიმე ადგილობრივ მაჟორიტარულ ოლქში გაიმართება. რიგგარეში არჩევნები კი 8 ოქტომბერს თვითმართველი ქალაქის, ახალციხის მერის და თვითმართველი თემების გამგებლების, ბოლნისის, ხარაგაულის, ჭიათურის, ზუგდიდისა და წალენჯიხის მუნიციპალიტეტებში გაიმართება. CESCO, Democratic Service.